Ciaturis 56-მე საოლქო საარჩევნო კომისიაში 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების შედეგები შეაჯამეს. Კომისიის 13-მა წევრმა რეგისტრაცია გაიარა და სხდომაც გახსნილად გამოცხადდა. Მოხდა შემაჯამებელი ოქმის დაფიქსირება 15 ივნისის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების, სადაც არჩეული იქნა 15 მაჟორიტარი და პროპორციული წესით 15 16 კიდე მაჟორიტარი კანდიდატი. Სულ 31 ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოში მიიღებს მონაწილეობას. Ასევე არჩეული იქნა გამგებელი. Და ჩვენც შესაბამისი ხელმოწერებით საოლქო საარჩევნო კომისიის წევრებმა დავაფიქსირეთ შემაჯამებელი ოქმა. Ჩემი შეხედულებით და მრავალი საერთაშორისო ორგანიზაციების აფიქსირებენ, რომ არჩევნები მე შემიძლია თავი დავდო და ვთქვა ჭიათურაში ჩატარდა მშვიდ გარემოში, არავითარი ექსესები არ ყოფილა. Სხდომა საოლქო კომისიის თავმჯდომარე მამუკა სამხარაძემ კონკრეტულ საარჩევნო უბანზე დაფიქსირებული დარღვევების განხილვით დაიწყო. Ვაჭრის ან 21 საარჩევნო კომისიის თავმჯდომარეს დაეკარგა ბეჭედი, თუმცა სამართლებრივად ჩვენ ეს საკითხი მოვაგვარეთ და კენჩისხის პროცესს და შემდგომ პროცედურებს არანაირი პრობლემა არ შექმნია, ხოღონდ მას განესაზღვრა დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომა, 3 დღის ხელფასის დაკავება, ანალოგიური დისციპლინური პასუხისმგებლობის ზომა გამოვიყენეთ ჩვენ 38 ქვედა უსახელოს საუგნო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარის მდივნის და ორი წევრის, რომლებიც ახლდნენ გადასატან საარჩევნო ყუთს მიმართ, ვინაიდან მათ დაუშვეს შეცდომა რის საფუძველზედაც 38 სპეციალური კონვერტი აღმოჩნდა 27-ის ნაცვლად გადასატან საარჩევნო ყუთში. Ის აღნიშნული ყუთი დალუქულ მდგომარეობაში განმოსცეს საოლქო საარჩევნო კომისიას შემდგომი რეაგირებისათვის. Ჩვენ დადასტურებით იმ ფაქტის, რომ ამორჩეველი იყო 27, ხოლო იქ აღმოჩნდა 38 სპეციალური კონვერტი, მივიღეთ გადაწყვეტილება კანონმდებლობის შესაბამისად და გავაბათილეთ აღნიშნული გადასატანი ყუთი მთლიანობაში. ბალანსის გამოყვანის დროს, რაც არანაირად საფრთხეს არ უქმნიდა ნამდვილი ხმების დადგენას და კანდიდატების მიერ მიღებული ხმების შედეგებს ეჭვქვეშ არ აყენებდა, რაც შესაბამისი შესაძლებლობის ოქმებით გასწორდა. Ყველა საარჩევნო სუბიექტს ჰქონდა საიმისოდ საშუალება, რომ სრულფასოვნად ჩაეტარებინა თავიანთი საარჩევნო კამპანია. Რო ყოფილიყო რაიმე ისეთი არსებითი დარღვევა, ალბათ ჩვენს აისახლებოდა იმითაც, რომ ჩვენთან შემოვიდოდა საჩივრები, მაგრამ ალბათ მათ არ ჩათვალეს ისეთი რაიმე ხარვეზი, რაც ამის საფუძველს მიცემდა და აქედან გამომდინარე ჩვენ ვარაუდებთ, რომ მათი შეფასებაც უნდა იყოს ამდაგვარი. Მთლიანობაში კომისიების მუშაობასაც დადებითად შევაფასებდი, პოლიტიკურ სპექტსაც აღმოაჩნდათ ის ერთმანეთთან ურთიერთ თანამშრომლობის კულტურა ამ ეტაპზე, რომ რაღაც კონფრონტაციული ფონი არ შექმნილა და ალბათ ჭიათურის ისტორიაში კიდევ ერთი ნორმალურად ჩატარებული არჩევნები შედგა 2014 წლის 15 ივნისის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების სახით. Საბოლოო შედეგების მიხედვით ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებლობის კანდიდატმა ქართული ოცნებიდან სულხან მახათაძემ ხმათა 55.81% მიიღო და გამგებლობის მანდატი მოიპოვა. საყოველთაო კენჩისხრით გამგებელი ამ თვითმმართველობის არჩევნებით აირჩა პირველად. Როგორც მოგახსენიათ, 6 კანდიდატი ღებულობდა მონაწილეობას. Ეს იყო ბატონი როსტომ ცარციძე, ბატონი გოგი ჩიკვილაძე, ბატონი ირაკლი გაფრინდაშვილი, ბატონი ზვიად გველესიანი, ბატონი თენგიზ მოცაძე, ბატონი სულხან მახათაძე. აქედან უკეთესი შედეგი, ანუ 10460 ხმა მოსული ამომრჩევლებიდან, ანუ კერძოდ 19100 ამომრჩეველი მოვიდა, მიიღო და დააგროვა სულხან მახათაძე პროცენტებში 55.91%. 16 ოლქიდან 14-ში მაჟორიტარი დეპუტატობის მანდატი კოალიცია ქართული ოცნების კანდიდატმა მიიღო, ხოლო ორთემში ვაჭრსა და გეზრულში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები გავიდნენ. ახალი მოწვევის საკრებულოში პროპორციული სით ქართულმა ოცნებამ 9 მანდატი მოიპოვა, ერთიანმა ნაციონალურმა მოძრაობამ 3, ხოლო ნინო ბურჯანაძე ერთიანი ოპოზიცია, სალომე ზურაბიშვილი საქართველოს გზა და პატრიოტთა ალიანსმა თითო მანდატი მოიპოვეს. Პროპორციული წესით 15 მანდატი ირჩევა ამ არჩევნებზე საკრებულოში, ადრე იყო 10 მანდატიანი.
Akedan am 15 mandate din Daica, a cola zmeti Khartoum a 18 mandate, șemdeg modis național, internațional, mozdrauba, sami mandate, holo tito mandate, august, Nino Bujanadis politicul organizațias, agretul David Tarhan Maura, patriot alians, Salome Zurabișul, Sakartvelos, Exas, ceea ce este Olki, opa, Teksmet, Adgilobri, majoritarul Olkad, Akedan, Anu, Iceva, Aris, Esolkebi, Ari, Etmandat, Janisarčevno, Olkebi, Iceva, Tito, majoritari, Or, majoritarul Olkše, Aris, Nomer, Mesame, Vacevista, Nomer, Meore, Gezrulise, Sa, Adgilobri, majoritarul Olkje, Arčevuli, Aris, Etian, Național, Mozdraubise, candidatebi Vladimir Kupatadze da Koba Shekiladze holo tanarchen 14 majoritarul olkshi gaimarjva kartuli otsnebis candidatebi. Ședegebis წარდგენის შემდეგ ჭიათურის 56-ე საოლქო საარჩევნო კომისიის წევრებმა შემაჯამებელი ოქმების შეავსეს. საოლქო კომისიის თავმჯდომარე მამუკა სამხარაძემ შემაჯამებელ ოქმზე ხელის მოწერით კი 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების საბოლოო შედეგები დაადასტურა. Ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა სულხან მახათაძე მოადგილესთან, თემურ ჭუმბურიძესთან და არქიტექტურის სამსახურის უფროსთან დავით მაჭავარიანთან ერთად მუნიციპალიტეტში ამჟამად მიმდინარე ინფრასტრუქტურული პროექტები დაათვალიერა. ჩვენ დღეს მოვინახულეთ რუსთაველის ქუჩის 9 აპრილის ქუჩაზე მიმდინარე სამუშაოები, ასევე იაშვილის საბავშვო ბაღებში მიმდინარე სარემონტო სამუშაოები, მუსიკალური სკოლის ნაგუთის მუსიკალური სკოლის რემონტი როგორ მიმდინარეობდა, მაინტერესებდა პირველ რიგში იქიდან გამომდინარე რომ საარჩევნო კამპანიის გამო ვერ ვაქცევდი ყურადღებას ამ მიმდინარე პროექტებს, ეს არის ის თანაპირების და რა თქმა უნდა მოსახლეობასთან მიცემული სიტყვა რომელსაც მე ვძლებდი და în proiectul de așteptări la baza dat accentul s-a găteat de da pacte urat măsăcule obțamazalii an cărgat cred așrom țeuni dana pire bude țeuni nat cu amisit cu așarări hairși nat cu ami așarări real urat nat cu ami de rat cu amulă masmo cu masacme am droi să tu își agza o infrastructură smotesri găbați a turi zor cuțaze rustabil să dat scrapril scuțeb zemiun dinare obs oriu mi martul a bici zis ruli reabilitația da muaspalte bai gegmeba ce lua câte tipuri lag Samșeni o să dai tiaris, este tipul meu, romel, a câte tipuri scrapril scuțas, șemulit zaris, am etap de ce ne hlavart, a câte tipuri scala am lidips, haulips, arheps, am etap de sari. Scalia tu hepse, te-ai bidan, te-ai bidan, ce am odis. Are kilometri de 85 manzili. Მდგომარეობა იყო უბანში, ეს იყო ერთადერთი შემოვლითი გზა, რომელიც საჭიროებდა შეკეთებას და ძალიან დიდი მადლობელი ვართ ჭიათურის გამგეობის მუნიციპალიტეტის, რომ გზა კეთდება და მოსახლეობა ამასთან ერთად კეთდება წყალიც და მოსახლეობა უზრუნველყოფილი იქნება როგორც წყლით, ასევე გზით და მადლობის მეტი არაფერი არ გვეთქვის. Ამჟამად დაწყებულია და მიმდინარეობს სამუშაოები გივით ხელიძის სახელობის ჭიათურის მეორე სამუსიკო სკოლასა და იაშვილის ქუჩაზე მდებარე საბავშვო ბაღში. Სამუსიკო სკოლაში კაპიტალური რემონტია დაგეგმილი. Იქ უკვე დამონტაჟდა გათბობის სისტემა და ჩაისვა მინები. Რაც შეეხება საბავშვო ბაღს, იქ გადახურვითი სამუშაოები მიმდინარეობს. Ნომერ მეორე ბაღი არის თქვენზე, მე ამას ამ ბაღზე კეთება მთლიანად გადასახურავი სამუშაოები, მთლიანად უნდა შეიცვალოს სახურავი, გამოიცვალოს შეფიცრაც და ახალი აცინგოვანი სახურავით დაიხურება. Ანუ გათბობა არის გათვალისწინებული, მთლიანად უნდა შეიცვალოს საგათბობის სისტემა. გათვალისწინებულია ორივე ბაღისათვის საქვაბის აშენება, რომელიც გაზე იქნება და ბავშვებისათვის ალბათ ძალიან კარგი იქნება და კარგი პირობები შეექმნება. Ნომერ პირველ ბაღში არის ცვლილებებში მთლიანად ყველგან იცვლება კაფელის და მეტლახის სამუშაოები, მოხდება გათეთრება. Carpanjis gamosla metaloblasta kit sheitsleba qela carpanjara. Ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი სულხან მახათაძე სხვა მიმდინარე პროექტების მონახულებასაც გეგმავს. Ერთიანი ეროვნული გამოცდების მიმდინარეობას თვალს პირადად მივადევნებ. Ამის შესახებ განათლების მინისტრმა მთავრობის სხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა. Თამარ სანიკიძის თქმით, საგამოცდო პროცესი ამ ეტაპისთვის მშვიდად, ინციდენტების გარეშე მიმდინარეობს. Აქვე მინისტრმა აბიტურიენტებს წარმატებები უსურვა.
ერთიანმა ეროვნულმა გამოცდებმა სტარტი 26 ივნის აიღო და 16 ივლისს დასრულდება. Საქართველოს მასშტაბით 19 საგამოცდო ცენტრი ფუნქციონირებს. Დღეს დაიწყო უკვე ეროვნული გამოცდები, ერთიანი ეროვნული გამოცდები მიმდინარეობს ქართულ ენასა და ლიტერატურაში. Გამოცდები დამთავრდება 16 ივლისს და მე მინდა ყველა აბიტურიენტს უსურვო წარმატება. Რამდენადაც ინფორმაცია მაქვს ყველაფერი ნორმალურად მიმდინარეობს და ექსესებს ადგილი არ აქვს, თუმცა მეც შიგადაშიგ მივალდა თვითონ გავაკონტროლებ იქ როგორ მიმდინარეობს პროცესი. Tehnicuri შენიშვნების შემდეგ მთავრობამ პრემიების გაცემის წესი დაამტკიცა, განაცხადა მთავრობის ადმინისტრაციის უფროსის მოადგილემ. Რაც შეეხება სახელფასო დანამატებსა და საჯარო დაწესებულებებში მიღება დაწინაურების წესებს, ამის შესახებ საზოგადოება 1 ივლისს საჯარო სამსახურის ბიუროს მიერ გამართულ პრეზენტაციაზე შეიტყობს. Ნინო კობახიძემ პრემიების გაცემის კრიტერიუმები განმარტა და აღნიშნა, რომ საჯარო დაწესებულებებში მომუშავე პირზე ერთჯერადად გაცემული პრემია მის ხელფასზე მაღალი ვეღარ იქნება. Ხელმძღვანელი პირი კი საკუთარ თავს პრემიას ვეღარ გამოუწერს. Პრემიების გაცემის წესის დამტკიცება მთავრობის წევრებმაც შეაფასეს. Დღეს გავიდა მთავრობის ხდომაზე საკითხი მთავრობის დადგენების შესახებ, რომელიც დაარეგულირებს პრემიების გაცემის წესს ზედა ზღვარსა და იმ პირთა წესს, რომლებსაც ექნებათ საშუალება გაცემ პრემიები. Დადგენება მიღებული იქნა ტექნიკური შენიშვნებით. 1 ივლისს ჩვენ გვაქვს პრეზენტაცია საჯარო სამსახურის ბიუროს აკეთებს ამ პრეზენტაციას, წარმოდგენილი იქნება ერთიანი კონცეფცია, რომლის შემადგენელი ნაწილიც ბუნებრივია არის ეს დადგენილება და ამ პრეზენტაციაზე ბუნებრივია გაეცემა ყველა კითხვას პასუხს, თუ როგორ უნდა მოხდეს საჯარო სამსახურში დაწინაურება, მიღება, განთავისუფლება, რანგირება, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. კანონში არაერთგვაროვად იყო მოწესრიგებული აღნიშნული საკითხი და შესაბამისად ჩვენ ჩავთვალეთ საჭიროდ, პრემიერ-მინისტრმა ჩავთვალა საჭიროდ, რომ დადგენილები დაკონკრეტებულიყო გარკვეული ნორმები. Შესაბამისად დადგენილება მიღებულია. Იციტრაში ეს საქმე გამომდინარე იქიდან, რომ საერთოდ წარმოადგენს საზოგადოების მაღალ ინტერესს. Ვფიქრობ, რომ მსგავსი რეგულაცია, რაც პირიქით უფრო გაამკაცრებს ვთქვათ ამ მდგომებს, მაგრამ ამავდროულად იქნება ძალიან სამართლიანი და ნორმალური და ნამდვილად არ დაიჩაგრები იმის ადამიანები, ვინც იმსახურებენ პრემიებს და დამსახურებულად მიიღებენ. Მე მგონი, რომ ასეთი მდგომა ნორმალური არის. შესაბამისად ნახოთ, დავიწყოთ განხორციელებას, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს არის დროებითი ასე ვთქვათ პრობლემის მოგვარების საკითხი, ხოლო საფუძვლიანად ეს თემები და კიდევ სხვა თემები, რაც საჯარო სამსახურს და მათში დასაქმებულ ადამიანებს ეხება, უკვე არის რეფორმის ნაწილი და კონცეფციის ნაწილი. Panikis საფუძველი არ არსებობს, რადგან კონკრეტულად რა სახის შეზღუდვები იქნება არ არის ცნობილი. Ეს განცხადება ქეთევან ციხელაშვილმა სერგეი ლავროვის განცხადების კომენტირებისას გააკეთა. Მისი თქმით, რუსეთის მხრიდან ეკონომიკური სირთულეების შექმნის რისკები არსებობს, მაგრამ სავაჭრო ეკონომიკური კუთხით ეს სარგებელი და გრძელვადიანი პერსპექტივები, რომლებიც საქართველოს ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელისმომწერის შემდეგ ექნება ძალიან დიდია. Როგორც ციხელაშვილი აცხადებს, საქართველო ამ ნაბიჯს შეგნებულად დგამს და გამოწვევებისთვის მზად არის. Შეგახსენებთ, რუსეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა სერგეი ლავროვმა განაცხადა, რომ რუსეთი მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციის კანონებით განსაზღვრულ თავდაცვით ზომებს მიიღებს, თუ ევროკავშირთან შეთანხმებას ნეგატიური შედეგები ექნება დსთ-ს თავისუფალი სავაჭრო ზონისთვის. განცხადებასთან დაკავშირებით ორი რამ მინდა გითხრათ. ის, რომ ყველა გამოწვევის მიუხედავად საქართველო ხელს აწერს სხვა ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებას, მიუხედავად იმ რისკებისა და გამოწვევებისა, რომელიც რეალურად გვაქვს ან პოტენციურად შეიძლება ჰქონდეს რუსეთის მხრიდან, და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ამის ხელის შეშლა ვერ მოხერხდა და ვერც მოხერხდება. ეს პროცესი არის შესასწავლი, ცხადია თავისთავად ის, რომ ეს ფაქტი, როგორც ჩანს, ასოცირების შეთანხმების ხელმოწერა დიდ სიხარულს ნამდვილად არ იწვევს ჩვენს ჩრდილოელ მეზობელში. იქნება ალბათ მცდელობები იმისა, რომ გართულდეს გარკვეულად ურთიერთობები სხვა მნიშვნელოვან სავაჭრო პარტნიორებთან, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, კონკრეტულად რა იქნება, ამის შესახებ ჯერჯერობით ინფორმაცია არც გავრცელებულა და
Asociirebis shetanxmebis gaphormebis shemdeg Rusetis mkhridan ekonomikuri sirtuleebi amosalodneli. Asi aphaseps Gigi Tseretelis Sergei Lavrovis ganzghadebas. Misi tkmit Rusetis ekonomikaze sakartvelos damokidebuleba daushvebelia. Amitom khelisupleba maksimalurad unda gamoiqenos es ekonomikuri mkhare, romelsats asociirebis shetanxmeba Evropis bazris sakhit tavazobs. Tu vinme tavs irtsmuneb da svasats artsmuneb Ruseti ar tsarmoadgens sakartvelosis saptxes me pikrop ghrmatsteba. Ganzghadebebi ager iqo Țină cu iras, Rusetis economicii sa ministrum, ASV gaptxila Moldova, da, gaptxileba, azi tu cați acmaut, este timp cățri țaris, rom, ichneba, asociere biscălșe curle bișemdeg, concretuli, sancțiile bi, romelit zamuk vedeba, es gaketa, Lavrovi spirit, ager, Sakartvelos mimart, da, medartune bulivarom, Rusetis ichneba, aseti zusti gegma, raunda gaketos, politicuri toalsa zresit, Quat give Abhazetsa da Samkhretosetshi egret tsodebulshi da Ცხინვალის ტერიტორიაზე 20000-ზე მეტი ადამიანი ცხოვრობს. ვინ რა სიტყვის? ყველაფერზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. ასე გამოეხმაურა პაატა ზაქარიაშვილი ოკუპირებული ტერიტორიის დე-ფაქტო პარლამენტის ახლადარჩეული სპიკერის ანატოლი ბიბილოვის განცხადებას, ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე რეფერენდუმის ჩატარების შესახებ. პაატა ზაქარიაშვილი ამბობს, რომ რეფერენდუმის თემა საქართველოს ემოციური ფონის შექმნისკენ არის მიმართული. მინისტრმა აღნიშნა, რომ არსებულ საფრთხეებს მისი უწყება სწავლობს, თუმცა დაკონკრეტებისგან თავი შეიკავა. Ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პარლამენტი რესპუბლიკის რუსეთის ფედერაციასთან მიერთების საკითხს რეფერენდუმზე გაიტანს. ამის შესახებ სააგენტო იტარტასთან საუბარში ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის დე-ფაქტო პარლამენტის ახლადარჩეულმა სპიკერმა ანატოლი ბიბილოვმა 24 ივნისს განაცხადა. ცხინვალის რეგიონში ცხოვრობს 20000-მდე ადამიანი და ყოველ ადამიანის განცხადებაზე რო გავაკეთოთ ემოციური განცხადებები არასწორი იქნებოდა, ჯერჯერობით არანაირი ნიშანი გარდა იმისა რომ ვიღაცამ რაღაცა თქვა არ ყოფილა. Amitom me tavshe vikavebdi qovel adamianis gatsqadebaze komentirebas, mitumes 30-tuli ari sakartvelos sazogadoebis emotsiurobaze da rom ak daitqos amaze mshvelobba, me artvli rom mets unda chaverto amjvelobashe. Თავრობამ 2015-2017 წლების რეგიონული განვითარების პროგრამა დაამტკიცა. ეს არის საშუალოვადიანი პროგრამა, რომელიც თავრობის რეგიონალური პოლიტიკის მიზნებსა და პრიორიტეტებს განსაზღვრავს, განაცხადა ელგუჯა ხოკრიშვილმა. მინისტრი ამბობს, რომ დოკუმენტში გაწერილი დებულებების განხორციელება განსაკუთრებით მნიშვნელოვანი საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობების კონტექსტშია. ხოკრიშვილი განმარტავს, რომ პროგრამა ასოცირების ხელშეკრულებასა და სამოქმედო გეგმის მოთხოვნებს პირდაპირ პასუხობს. შეგახსენებთ, რომ საქართველოს ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებაზე ხელს 27 ივნისს აწერს. Ამ დოკუმენტის შემუშავება და განხორციელება მნიშვნელოვანია საქართველოსა და ევროკავშირის შორის ურთიერთობის ფორმატში. ეს გულისხმობს როგორც საბიუჯეტო, ესე სექტორული დახმარების პროგრამებს და პირდაპირ პასუხობს ეს დოკუმენტი ევროკავშირსა და საქართველოს შორის ასოცირების ხელშეკრულების და ეგრეთ წოდებული ასოცირების დღის წესრიგის სამოქმედო გეგმის შესაბამისი დებულებების მოთხოვნებს. Დღეს ჭიათურაში იაშვილის ქუჩაზე მდებარე ღია სპორტულ არენაზე სტარტი აიღო თენგიზ ჯაოშვილისა და სპარტაკ ასანიძის სახელობის ტურნირმა კრივში. შეჯიბრი ტრადიციულია და ყოველ წელს იმართება მისი ორგანიზატორი ჭიათურის 27 სპორტული სკოლა. ტურნირი ტრადიციულად ყოველწლიურად ტარდება ჭიათურაში ივლისის თვის ბოლოს. წელსაც ჩამოსული არიან 18 რაიონის წარმომადგენლები 150 სპორტსმენი. ტურნირი დაიწყო დღეს და გასცა საბდღეს. Ხოლ გამართება ნახევარფინალური შეხვედრები, ხოლო შაბათ გამართება ფინალური. ტურნირში მონაწილეობის მისაღებად სპორტსმენები 18 სხვადასხვა ქალაქიდან ჩამოვიდნენ. რინგზე მაჩერკინებას თვალს გამოცდილი მოკრივეები ადევნებდნენ. ეს ძალიან ხელს უწყობს ჩვენი მოკრივეების განვითარებაში ასეთი დონის ტურნირების ჩატარება. დიდი მადლობა ჭიათურას ამ ტურნირის ჩატარებისთვის. ამ ტურნირზე როცა ჩამოვდივარ Sevda საძგნობდა სიხარულსაც. Sevdas იმიტომ რომ ეს ორივე მოკრივე, დიდებული მოკრივეები, დიდებული პიროვნებები უდროოდ დროს დაიღობდნენ. Სიხარულს იმიტომ რომ მოდის ახალი თაობა ჭიათურაში, რომლებმაც იმედები უნდა გაამართლოს და ჩაირიცხონ საქართველოს ნაკრებ გუნდში და შემდეგ
საერთაშორისო შეჯიბრებებზე გამარჯვებულები გამოვიდნენ. Პირველობისთვის ერთმანეთს 150 სპორტსმენი ეჯიბრება ტურნირი 4 ასაკობრივ ჯგუფსა და სხვადასხვა წონით კატეგორიებში იმართება. Მე შევხვდი გორელ მოკრივეს და ის საკმაოდ ძლიერი იყო, მაგრამ გავიმართა მაინც. Მე ბრძოლისთვის ვემზადებოდი 25 დღე. Მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რომ მოვიგე შეჯიბრი და გადავედი ფინალში. მინდა რომ ფინალშიც გავიმარჯვე და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ფინალშიც გავიმარჯვე. Turnirii zgâxnas parlamentari da Ciaturis municipalitetis gamgeblis muadgili esreboda. Ches chvens khalakshi krivizeimia. Akhalgazrda mokrevebi ghebuloben monatsileabas mat tvis es turniri aris momavali da ostatebisatvis erteti shesanishnavi asparezi. Mokriveta orta bzola pirlobistvis 3 dghe gagzeldeba da gamarjvebuls Tengiz Jaushvilisa da Spartak Asanidzis sakhelobis tasebi, medlebi da sigelebi gadaetsemat.